ამჟამად ჩვენ არც მეფე ყავს და არც მთავარი, მაგრამ ჩვენ არ ვივიწყებთ, როგორი წარმავალი და ცვალებადია ყოველი მიწიერი სამეფო. მით უფრო ჩვენი სამეფო ყოფილი ხომ უკვე ჩვენ შორის აღარ არის. არც აწყო გვაქვს, ხოლო მომავალში მისი ხილვა ჩვენ არ ვეღირსება. შემინდონ მათ, ვისაც ოდესმე უწერია სომხეთის სამეფოს ნახვა. ასე მოთქვამდა ცნობილი სომეხი განმანათლებელი მხითარგოში მე-12 საუკუნეში. გოდების მიზეზი უსაზღვროდ დიდი იყო. 1055 წლიდან კავკასიაში სომხეთის სახელმწიფო უკვე აღარ არსებობდა. წელს ბიზანტიის ბრწყინვალე იმპერატორმა კონსტანტინე მეცხრე მონომახმა კონსტანტინოპოლში სომეხთა მეფე გაგიკი ჩაიტყუა და თავის კარზე საპატიო ტყვედ აქცია. ქრისტეს თანამოსაყდრე იმპერატორმა საიდუმლო მოლაპარაკებები სომეხ ფეოდალებთან და კათალიკოსთან დაიწყო. მათ კი სამშობლოს დამოუკიდებლობას შეპირებული პრივილეგიები ამჯობინეს და სომხეთი ბიზანტიის იმპერიას შეუერთეს. დამონებული ქვეყნის მოსახლეობას ბიზანტიის ხელისუფლება სასტიკად ექცეოდა. სომხეთის საუკეთესო შვილებს, ფეოდალებსა და ახალგაზრდებს იმპერიის საზღვრების დაცვის საბაბით შორეულ კილიკიაში, ბულგარეთსა და ჩრდილოეთ სირიაში ასახლებდა. სისხლისაგან დაცლილ ქვეყანას 1065 წელს ახალი უბედურება დაატყდა. სელჯუკთა ურდოებმა გადასწვეს და მიწასთან გაასწორეს სომხეთის სახელგანთქმული დედაქალაქი ანისი. მკრევამ და უბედურებამ ყოველი სომეხის ოჯახში დაისადგურა. ათასასოცდაოთხი წლის მაისში სომხეთისათვის ბრძოლას დავით აღმაშენებელი იწყებს.
ერთი მეორის მიყოლებით ათავისუფლებს გაქს, ტერუნაკანს, მანკაბერც, ნორბერც. ქართველების ხელში გადადის ყველა მნიშვნელოვანი ციხე და სტრატეგიული პუნქტი. მალე ბრძოლა სატახტო ქალაქ ანისისათვის იწყება. სამდღიანი ხოცვაჟლეტის შემდეგ აღმაშენებელი დედაქალაქში ტრიუმფალურად შედის და სომეხთა სახელოვან დედოფალ კატრონიკეს გამარჯვების ნიშნად საფლავში სამგზის ჩასძახებს. გიხარობენ შენ დედოფალო, რამე თუ იხსნა ღმერთმა საყდარი შენი უსჯულოთა ხელთაგან. მეთორმეტე საუკუნეში სომხეთის დიდი ნაწილი საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში მოექცა და მისი ერთ-ერთი მხარე გახდა. სახელმწიფო, სამეფო, სახლი ჩვენში მეთერთმეტე საუკუნის შემდეგ არ იყო შენახული. სხვადასხვა მოვლენების გამო. ამიტომაც მთელი ჩრდილო სომხეთი შედიოდა ქართველ მეფეების სამეფოში. ჩრდილოეთი სომხეთი, როდესაც შემოუერთდა საქართველოს, ხომ? საქართველოს მეფეები ისევე ზრუნავდნენ ამ რეგიონზე, როგორც საქართველოს ნებისმიერ კუთხეზე. მათ ისევე აწუხებდათ ამ რეგიონის გათავისუფლება და დაცვა, როგორც ნებისმიერ საქართველოს კუთხე. ამიტომ იყო, რომ ამ ტერიტორიაზე ქართული კულტურის ძეგლები ჩნდებოდა, ქართული მოსახლეობა ცხოვრობდა. ამიტომ ბუნებრივია, ისინი თავიანთ კვალს აუცილებლად დააჩნდნენ. ეს რეგიონი იმითაც არის საინტერესო, რომ ეს იყო ერთგვარი ხიდი, ქართულ-სომხური კულტურის ხიდი. ძეგლები, რომელიც არსებობს ლორეს ტერიტორიაზე, ალავერდი, ახპატი, სანაინი, ქობეირი, ეს ნამდვილად ქართული კულტურის ძეგლებია. ამაზე ალბათ არავინ არ იკამათებს. ფრესკებია, ქართული წარწერებია და მართლმადიდებლური ძეგლებია. ამიტომ ბუნებრივია, რომ ამ რეგიონში მოღვაწე ადამიანები და აქ ამ ტერიტორიაზე მცხოვრებ ქართველებს უკვალოდ არ შეიძლება ჩაელოთ და რაღაცა თავიანთი კვალი აუცილებლად უნდა დაემჩნიათ. შევწდებით თუ ვიტყვით, რომ ახტალის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია დღევანდელ სომხეთში ყველაზე გამორჩეული და ლამაზი ქართული ტაძარია. იგი მდინარე დებედის ხეობაში, ოქროს საბადოს აუზთან მაღალსა და ფართოდ გაშლილ კლდოვან მასივზე დგას. სამონასტრო კომპლექსი მე-13 საუკუნის დასაწყისში ათაბაგ ივანე მხარგრძელის ბრძანებითაა აგებული. მსგავსი გაქანებისა და პროპორციების ნაგებობა ამიერკავკასიაში ძნელად თომოიძებნება. აქ არც ერთი ჩუქურთმა არ მეორდება. ყველა დეტალი განსხვავებულია. სამხრეთ კედელზე კი ძალიან მაღლა უცნაური ორნამენტი მოსჩანს. ორი გველი ურთიერთს გადახლართვია და ხახა დაბჩენილი სარკმელს შემოხვევია. დასავლეთ ფასადზე ღია გალერეა ამიშენებული, სადაც გადმოცემის მიხედვით ივანე და ავაგ მხარგრძელები არიან დაკრძალული. ახტალა ჯერ ცურტავის საეპისკოპოსოს შემადგენლობაში შედიოდა. შემდეგ იგი ბოლნისის ეპარქიამ შეიერთა. მისი მიტროპოლიტი სომხითის მეტოქეთი წოდებოდა.
მეთვრამეტე საუკუნეში ახდალას ვახუშტი ბატონიშვილი გუმბათიან და დიდშენ ტაძრად მოიხსენიებს. თუმცა მე-19-ში ტაძრის მთავარი ღირსება, 18 მეტრიანი გუმბათის ღელი უკვე ჩამონგრეული იყო. ადგილობრივებს ტაძარი ჯერ მომრგვალებული ბერძნული სახურავით გადაუხურავთ, რომელიც მოგვიანებით სპილენძის სამკუთხა კონსტრუქციით შეუცვლიათ. იგი დღემდეა შემორჩენილი, თუმცა უპატრონობისაგან სახურავი უკვე გაფუჭდა და წვიმისწყალი ეკლესიაში ჩადის. ახტალის ტაძარი თავისი გეგმით ბეთანია ფიტარეთის ჯგუფს მიეკუთვნება, ამიტომ მისი პირველადი სახის რეკონსტრუქცია ადვილადაა შესაძლებელი. თუ ტაძრის მთავარ მშვენებას გუმბათს გრაფიკულად აღვადგენთ, მაშინ შენობის პირველ ქმნილ სილამაზეს ადვილად წარმოვიდგენთ. ლამაზი ტაძრის ისტორია საკმაოდ ტრაგიკული აღმოჩნდა. სამიტროპოლიტო საყდარი 18 საუკუნის ბოლოს ერთი ხუცის ამარაღა დარჩა. ახტალა ალექ თათარეშის გამო მთლიანად გაუკაცრიელდა. ას ხრასიან წლებში მონასტერში ორი რუსი მონაზონი გამოჩნდა, დედები ანა და მარია, რომლებიც აი ამ მიწისქვეშა სენაკში ცხოვრობდნენ. 1972-ში 10 წელს მიტანებული ანა ჩკალოვა გარდაიცვალა და მასთან ერთად ახტალაში სამონასტრო ცხოვრება დასამართა. საბჭოთა პერიოდში ფრესკების რესტავრაციის მიზეზით ტაძარი გამოკეტეს. მიუხედავად ამისა, ახტალა ხალხმა ვერ დაივიწყა. აქაურ ეზოში სახალხო ზეიმი ყოველ წელს მაინც იმართებოდა. თუმცა ეს ტრადიციაც თანდათან მოიშალა და იგი მხოლოდ სოფლის უხუცესებს გაახსოვთ. Каждый год приходили 20 сентября, каждый год из Грузии, из России, из Армении. Здесь 20-го приехали, 21-го уехали. А здесь бараны лезли, танцевали, и был начальник ГАИ, был на дороге, машины даже до тех пор рядом стояли, места не было на машине, народ много. ჩვენი ტელე ექსპედიციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ახტალის ტაძრის ქართული ფრესკების გადაღებაა. ეს ჩვენამდე არავის გაუკეთებია, რადგან უკვე 9 საუკუნეზე მეტია, რაც ეკლესია ქართველი სპეციალისტებისათვის დაიხურა. ახტალო, რომელიც წარმოადგენს 18-19 საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრული კულტურის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ძეგლს, მიშეუღწეველი იყო ქართველი ისტორიკოსებისა და ხელოვნებათმცოდნეებისათვის. ცნობილი ფაქტია, რომ ცნობილი ხელოვნებათმცოდნე ეკა პრივალოვა არ შეუძლებდა არ მისცეს ფრესკული მხატვრობა შეესწავლა. თუმცა შალვა ამირანაშვილი ამტკიცებს, რომ შესწავლილი აქვს ახტალის სამონასტრო კომპლექსი და მათ შორის მთავარი ტაძარი, რომ ეს ფრესკული მონუმენტური მხატვრობა ახლოსად დგას ბეთანიის, ყინჭვისისა და ტიმოთე სუბნის ფრესკულ მონუმენტურ მხატვრობას. როგორც გავიგეთ, ტაძრის დარაჯი ამავე სოფელში ცხოვრობს, თუმცა სახლში მახლობელი ქალაქიდან გვიან ღამით ბრუნდება. გადაწყვიტეთ მას დაველოდოთ. იმ იმედით, რომ ახტალის ფრესკების გადაღებაზე როგორმე დავითანხმებთ. საეპისკოპოსო ტაძრის ეზოში მომლოდინენი მოპირდაპირე ქედზე პატარა ბაზილიკას ვამჩნევთ. იგი სოფელს ზედ გადაჰყურებს. ჩვენ გაოცებას არ ქონდა საზღვარი, როცა სამლოცველოს თამისულებმა შესასვლელი კარების თავზე ასომთავრულად შესრულებული 10 ტრიკონიანი ქართული წარწერა დავინახეთ. მე, უღირსი და სულისას აწყალობელი წინამძღვარი პეტრე, ღირს ვიქმენ აღშენებად ეგვტერისა ამის, თავთა ჩვენთა სამლოცველოდ და სულისა ჩემისა სალოცველს ახსენებლად. ვინცა ჩემისა გვარისა კაცი იყოს, მისი საძალი სამებრ ძმათა გამიხსენებდეს და წესითა მიწირვებდეს და თქვენთა ლოცვათა შინა მომიხსენებდეს.
უკეთო ჩვენთა წოდვა თამისაგებელი მომაგოს ღმერთმა და ჩემი საგვარისა კაცი აღარავინ იყოს თქვენ ქრისტეს მოყვარენო პატრონისა ავაკ ათაბაგისა სამწერველოსა ჩემგვრით აღშენებულსა იურვოს და უოკებლად. წინამძღვარ პეტრეს ეს წარწერა თითქოს და წინასწარმეტყველურია. ამ ხარეში ხომ მისი გვარისა კაცი უკვე აღარავინ შემორჩა. ტაძრები დიდი ხანია და ცარიელდა. დაუოკებლად მეურვე და ლოცვებში მომხსენიებელიც აღარავინა. აქ ქართველების მოღვაწეობაზე მხოლოდ ქვები ხამეტყველებენ. ლოცვა მაშინა განისვენებს გვამი მარიამ ასლანას ასული კოჭლამაზაშვილისა და მეუღლე დიმიტრი თორდანას ძისა. უდროოდ გამომათხოვა სიკვდილმა ქმართან და შვილებთან. ექვსი ვაჟი და სამი ქალი დამრჩა. დავთხოვ ღმერთსა ჩემი დარჩომილი შვილების სიცოცხლის შენახვას ჩემს მოსაგონრად. დაბადებიდან 43 წლისა გარდავიცვალე. 1909 წლის გიორგობის პირველს. ახტალაში თანდათან დაბნელდა. დარაჯთან სახლში გვიან ღამით მივდივართ. Вам не научат. ჩვენი ტელეექსპედიციის წევრების სიხარულს საზღვარი არ ქონდა, როცა დარაჯი ტაძრის კარების გაღებაზე დავითანხმეთ. მან დიდი ხნის ორჭოფობის შემდეგ ფრესკების გადაღების უფლებაც მოგცა. საეპისკოპოსო ტაძრის შიგნით უგუნეთი სიბნელე იდგა, თუმცა სიშავეში თანდათან ულამაზესმა ფერებმა კედლებიდან გამოანათა. ხარაჩოვებს მიღმა უნიკალური ფრესკები გამოჩნდა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ახტალის ქართულ მხატვრობას ამიერკავკასიაში ბადალი არ მოეძებნება. დასავლეთი კედლის ქვედა რეგისტრში წმინდა ეფთვიმე მთაწმინდელის, ილარიონ ქართველისა და გიორგი მთაწმინდელის გამოსახულებებია წარმოდგენილი. მათ თავზე კი ფრთაგაშლილ მტრედს შესაბამისი ქართული განმარტებითი წარწერა მიუყვება. დროის სიმცირის გამო ვჩქარობთ. გვინდა ყველაფრის გადაღება მოვასწროთ, თუმცა კედლებზე ერთი მეორის მიყოლებით ისეთი ნახატები ჩნდება, რომ მათთან შელევა გვიჭირს. მათ შორის ყველაზე მეტად 40 წამებულის ფრესკა გამოირჩევა. იგი უზარმაზარ ფართობზეა გაშლილი. წმინდანები მშვიდი და ოქროსფრად განათებული სახეებით გვიცქერენ. აქვეა დატანილი განმარტებითი ასომთავრული წარწერები. Храм построен в 10-13 веках во времена Закарьянов. Фрески хорошие, но только неизвестно, из каких пор, с каких веков идут эти фрески. Нигде ни о чем не написано. У нас информации нету от этих фресков. Тадзрис дараджи саубарши бевре узустопа. ცნობილია, რომ ეკლესიის ძირითადი ნაწილი მე-13-13 საუკუნეთა მიჯნაზე მოიხატა, თუმცა ფრესკებში განსხვავებული ხელწერაც შეინიშნება, რაც იმის მაჩვენებელია, რომ იგი შექმნილია არამარტო სხვადასხვა დროს, არამედ იმავდროულად რამდენიმე ოსტატის მიერ. როგორც ჩანს, ახტალაში ამ მხარის მფლობელები, მელიქიშვილები იკრძალებოდნენ. მათი ეპიტაფიები ტაძრის იატაკზე დღემდე შემორჩა. აქვეა ვინმე გიორგი ღოღობერიძის, მზეჭაბუ ჯავახიშვილის ასულისა და თამარ ჩოლოყაშვილის საფლავები. თუმცა უპატრონობისაგან ქვები იმტვრევა და ისინი ალბათ მალე ქართული ისტორიოგრაფიისათვის სამუდამოდ დაიღუპება. უკვე შუა ღამე იყო, როცა ახტალაში გადაღებებს მორჩით. ვინიცის კიდევ რამდენი საინტერესო რამ ვერ დავაფიქსირეთ. თუმცა ჩვენს მიერ მოპოვებული მასალა უნიკალურია.
ქართველი სპეციალისტების ნახევარსაუკუნოვანი მცდელობის შემდეგ პირველებს ახტალის ბრწყინვალე ფრესკების გადაღების საშუალება ჩვენ მოგვეცა. საეპისკოპოსო ტაძრის კარები კვლავ დაიხურა. ახტალაში უკუნეთმა სიბნელემ და სიჩუმემ ერთად დაისადგურა.